USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამამ საერთაშორისო სტანდარტების დანერგვისა და სერტიფიცირების პროექტის დახურვით ღონისძიებას უმასპინძლა. Პანელური დისკუსიის ფარგლებში პროგრამის პარტნიორი კომპანიების წარმომადგენლებმა საერთაშორისო სტანდარტების დანერგვისა და სერტიფიცირების მნიშვნელობაზე ისაუბრეს და დამსწრე საზოგადოებას საკუთარი გამოცდილებაც გაუზიარეს. ღონისძიების დასასრულს პროგრამის თითოეულ ბენეფიციარს სიმბოლური სერტიფიკატი გადაეცა. Უფრო მეტს, USAID-ის ეკონომიკური პროგრამისა და მისი ხუთწლიანი შედეგების შესახებ ლიკა მეგუთნიშვილის სიუჟეტიდან შევიტყობთ. Საქართველოში მოქმედი მცირე და საშუალო საწარმოების მეტად განვითარების, მათ შორის საწარმოო ხაზის გაფართოების, სერტიფიცირების მოპოვებისა და საექსპორტო ბაზრების ათვისების მხარდასაჭერად USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამა ქვეყანაში 2019 წლიდან მოქმედდა. ხუთწლიან პერიოდში პროგრამამ არაერთ ბიზნეს მისცა შესაძლებლობა ხარისხის მართვის საერთაშორისო სტანდარტები დაენერგათ და მიიღოთ ის შესაბამისი სერტიფიკატები, რაც დასავლურ მაღალმსყიდველუნარიან ბაზრებზე თავის დამკვიდრებისთვის მნიშვნელოვანია. ხუთწლიანი ეფექტიანი შედეგების შეჯამების USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამამ საერთაშორისო სტანდარტების დანერგვისა და სერტიფიცირების პროექტის დახურვით ღონისძიებას უმასპინძლა. ღონისძიების ფარგლებში პროექტის ბენეფიციარებმა დამსწრე საზოგადოებას დეტალურად გააცნეს, თუ რა შესაძლებლობა მისცათ USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამამ. ბიზნესის ზრდისა და გაფართოების თვალსაზრისით და პროცესში რა მნიშვნელობა ჰქონდა სერტიფიცირებას. Რამდენიმე მიმართულებით მივიღეთ USAID-ის ამ გრანტში მონაწილეობა. ეს არ იყო მხოლოდ ერთი სასერტიფიკაციო პროგრამა, ეს იყო BIS-ისა და ISO სტანდარტების მიმართულებით სერტიფიცირება. ISO სტანდარტის მიმართულებით სერტიფიცირება განხორციელდა შრომითი უსაფრთხოების და გარემოს დაცვითი მიმართულებით. BIS-ის მიმართულებით სწორედ შესაფუთი მასალების სტანდარტის მიმართულებით განხორციელდა სერტიფიცირება, რაც ჩვენთვის როგორც დამხმარე მასალის მიმწოდებლისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანია, რადგან ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი პროდუქტი სრულად შეესაბამება ნებისმიერ მოთხოვნას, რომელიც აყენებულია სურსათთან შეხებაში მყოფი მასალების მიმართ. ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამა კარგი გააკეთა საქართველოში ამ ხრივ, იყო რომ ჩვენ და მე მგონი არა მარტო ჩვენ მოგცა საშუალება, რომ TPN-ის სერტიფიკატი აგვეღო. ეს არის ამერიკის კინო ინდუსტრიის კიბერუსაფრთხოების სერტიფიკატი, რომლის აღების შემთხვევაშიც შენ უკვე გენდობიან ისეთი დიდი სტუდიები, როგორიც არის Disney, Sony და ასე შემდეგ. ამ სერტიფიცირებით საქართველო ფაქტიურად უკვე გახდა სანდო ქვეყანა მათი ვენდორების სიაში, რომ გამოაგზავნონ ხოლმე პროექტები, რომ აქ გაკეთეს პროექტები. USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამის მხარდაჭერის შედეგად კრეატიული ინდუსტრიების, ტურიზმისა და მასპინძლობის, შესაფუთი მასალების წარმოების, ავეჯის წარმოების, სამშენებლო მასალების წარმოებისა და ინტელექტუალური მომსახურების სფეროს 15-მდე წარმომადგენელმა კომპანიამ მნიშვნელოვან პროგრესს მიაღწია. არა მხოლოდ მომსახურებისა და პროდუქციის გლობალურ სტანდარტებთან შესაბამისობის, არამედ მათ ეფექტიანად შეძლეს ბიზნეს პროცესების ოპტიმიზაცია, რისკების მართვა და ადგილობრივთან ერთად საერთაშორისო ბაზარზე კავშირების გაძლიერება. ჩვენი ბენეფიციარი და პარტნიორების წყალობით დაახლოებით 5000 სამუშაო ადგილი შეიქმნა ამ პერიოდში, ახალი სამუშაო ადგილი, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანია. ეს იყოფა ტურიზმი, თქვათ, მსუბუქი მრეწველობა, IT მიმართულება თუ სხვა მიმართულებები, რომელშიც ეს პროგრამა მუშაობდა. გარდა ამისა, მიეხმარა ბიზნესებს, რომ გააზრდათ შემოსავლები და საუბარია 200 მილიონ ლარზე, რაც ამ ბიზნესებმა დამატებითი შემოსავალი მიიღეს ამ პერიოდში. ჩვენი თანამონაწილეობით, ანუ ჩვენ მათ მივეხმარეთ, რომ ხარისხი გაეზარდათ, ექსპორტი გაეკეთებინათ უკეთეს ბაზარზე, დამატებით პროდუქცია გამოეშვათ, უასე შემდეგ. USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამის მიერ გამართული ღონისძიების ფარგლებში ბენეფიციარ მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს შესაძლებლობა ჰქონდათ სტანდარტების დანერგვასა და სერტიფიცირებაში. სპეციალიზებულ სერვის პროვაიდერებს დაკავშირებოდნენ და მათგან ის საჭირო ინფორმაცია მიეღოთ, რაც ამ სფეროში ცოდნის გაღრმავებისა და ბიზნეს პროცესების კიდევ უფრო ეფექტიანად მართვის შესაძლებლობას მისცემთ.